ღირსეული პარტნიორი 2017-ის ოფიციალურად გახსნასთან დაკავშირებით საქართველოს შეიარაღებული ძალების მეოთხე მექანიზებული ბრიგადის ტერიტორიაზე ქართული და უცხოელი სამხედროებისთვის კონცერტი გაიმართა. საერთაშორისო სწავლებაში ჩართული სამხედროების წინაშე ქართული მომღერლები და ხალხური ანსამბლის წევრები წარდგნენ. საერთაშორისო წვრთნები მხოლოდ სამხედრო კომპონენტს არ მოიცავს. ეს არის ჩვენი კულტურის გაცნობა ჩვენი პარტნიორებისთვის და რასაკვირველია მეტი დამეგობრება სამხედროებს შორის, ადამიანებს შორის მეგობრული ხიდების გადება და ჩვენ ბუნებრივი სტრატეგიულ პარტნიორებას სწორედ ამ საერთო კულტურულ საფუძვლებში და ფესვებში ვხედავთ. მართლაც ფანტასტიკური სანახაობა იყო. საქართველოს ასეთი სტუმართმოყვარეობა დასაფასებელია. მადლობა ამ საღამოსთვის. ჩვენ მართლაც დიდი სიამოვნება მივიღეთ. ვფიქრობ, რომ სწავლება კარგად დაიწყო. მის გაგრძელებას ველოდებით. Thank you for this night. და დღეს